ბევრისთვის რომ ნამდვილად სიურპრიზი აღმოჩნდა, როდესაც სოციალური ქსელის საშუალებით გავიგეთ, მსახიობი ეკა ანდრონიკაშვილი მეორე შვილის ბიჭის დედა გახდა. მსახიობმა ნიუ-იორკში მშობიერა და ბავშვს ნიკალა დაარქვა. ამ ამბავში პასუხ გაუცემელია ის შეკითხვა, თუ ვინ არის ბავშვის მამა. თუმცა მხოლოდ გვარი ვიცით, ისიც ერთ-ერთ გამოცემასთან საუბრისას თავად ახსენა შვილის გვარი. ნიკალა ანდრონიკაშვილი მამალაძე. ინტერვიუში მსახიობს ჟურნალისტი ეკითხება, თუ ვის გავს ბავშვი. გარეგნობით მეც მგავს და მამასაც. ხასიათით კი არ ვიცი მამა მისი ასეთი მშვიდი ბავშვი იყო თუ არა. მე კი ნამდვილად არ ყოფილვარ. მსახიობს ასევე ლიკა ევგენიძე ულოცავს და ფოტოს აქვეყნებს წარწერით. გაიცანით ჩემი პატარა დეიდაშვილი. მსახიობი ამერიკაში უკვე რამდენიმე თვეა ცხოვრობს და როგორც გავიგეთ სექტემბრამდე აპირებს დარჩენას. როგორც იცით, ეკა ანდრონიკაშვილი მანამდე უკვე გათხოვილი იყო და მას მსახიობ გიორგი ნაკაშიძესთან 11-წლიანი თანაცხოვრებიდან ერთი ბიჭი ჰყავს. მსახიობს კი მას შემდეგ ოჯახი აღარ შეუქმნია. მიუზიკ ბოქსი უერთდება მილოცვებს და ჩვენც ულოცავთ ეკას პატარას დაბადებას. ინტერნეტ სივრცეში რამდენიმე დღის წინ ბერას ახალი ვიდეო რგოლი გამოჩნდა. შემსრულებლის ახალი ნამუშევარი ისტორიულ მოტივებზეა შექმნილი. კომენტარებში დადებით შეფასებებთან ერთად კრიტიკასაც შეხვდებით. რეპერს პირველ რიგში სთხოვენ, რომ ასეთ თემაზე ქართულად იმღეროს და კლიპსაც უწუნებენ. კლიპის ერთი თვალი ჩევლებისას ამერიკული ტელესერიალი ვიკინგები გაგახსენდებათ და ზოგიერთ კომენტარში ბერას ვიკინგის სახელითაც მოიხსენიებენ. ნამუშევარში ერთ-ერთ როლს ბერას ძმა ასრულებს. სიუჟეტი ძირითადად საბრძოლო განწყობას ქმნის და შინაარსი მოკლემეტრაჟიანი ფილმის შთაბეჭდილებას ტოვებს. კლიპის გამოსვლისთანავე ნამუშევარმა პოპულარობა უკვე მოიპოვა და მას აქტიურად განიხილავენ. ცეკვან ვარსკვლავების გადატვირთული სეზონის შემდეგ ცნობილ სახეებთან ერთად ცნობილმა პროექტის მოცეკვავეებმაც გადაწყვიტეს დასვენება და ზოგიერთმა მათგანმა იმიჯიც კი შეიცვალა. აი მაგალითად სოციალურ ქსელში რატი გაჩეჩილაძის ახალი ფოტოები გავრცელდა, სადაც ის ოჯახთან ერთად გვევლინება და როგორც სოციალური ქსელიდან ირკვევა ყაზბეგში ისვენებს. როგორც სურათებიდან ჩანს, რატი თმა ქერად შეიღება და მეგობრებისგან სხვადასხვა შეფასებებს იღებს. თქვენ კი თავად განსაჯეთ, რომელი თმის ფერი უფრო უხდებოდა მოცეკვავეს.